მოგესალმებით, ეს გადაცემა კვირის აქცენტია. მე კი ჟურნალისტი თაკო ფეიქრიშვილი ვარ. დღეს ჩვენს გადაცემაში რელიგიური კონფესიების შესახებ ვისაუბრებთ. მათ საჭიროებებსა და გამოწვევებს შევეხები. ჩვენი გადაცემის სტუმარი კი იქნება რელიგიის საკითხთა სახელმწიფო სააგენტოს სამცხე-ჯავახეთის რეგიონული წარმომადგენელი ბატონი ელვარდ ზაზაძე. მოგესალმებით ბატონო ელვარდ და მადლობა სტუდიაში მობრძანებისათვის. სულ ერთი თვეა რაც ამ თანამდებობაზე დაინიშნეთ, ხართ რელიგიის საკითხთა სახელმწიფო სააგენტოს სამცხე-ჯავახეთის წარმომადგენელი. და მოდი ვისაუბროთ თქვენს ფუნქცია მოვალეობების შესახებ, რა საკითხები შეგეხება თქვენ და რა სწორია ვინ უნდა ვის შეუძლია რომ მოგმართოთ. კეთილი. მოგესალმებით პირველ რიგში. როგორც თქვენ ასევე ყველა რელიგიის მიმდინარეობის რელიგიური მიმდინარეობის მრევლს წარმომადგენლებს მოიხსენებათ ამჟამად აიდეს მაგალითად კათოლიკურ მრევლს აქვს უძმინესი მარიამ ღვთისმშობლის მონახულების დღე. მინდა მიულოცოთ თქვენი ეთერი საშუალებით გუშინ კონდათ ამაღლების დღესასწაული ასევე სომხურ თემს და კათოლიკურს მინდა ასევე მიულოცო მათ. მუსლიმებს მინდა დღევანდელი ყადირის ღამე მიულოცო, რამაზანის მარხვაში არიან და თხოვფასრო გააძლიეროს რწმენაში, ჯანმრთელობა მინდა უსურვო ჩვენ თანამოძმეებს. რაოფეროვანი რეგიონი გვაქვს ახლა. ჩვენ კიდევ მართლმადებელი მრევლი ვიმყოფებით ჯერ კიდევ აღდგომის როიტვიან მადლში ამაღლებამდე და მინდა ასევე მიულოცო როგორც უკვე განვლილი საღდგომის დღესასწაული, ასევე მომავალი ამაღლების დღე, რომელიც 6 ივნისს იქნება. და მადლობა თქვენ, თქვენთან მოწვევისათვის. რამდენიმე კონფესია ვახსენეთ, ხო? აი, ახლა ჩამონათვალშიც კი შევეხეთ კონფესიებს, რომლებიც ცხოვრობენ ჩვენს რეგიონში. ერთი თვე დაიწყეთ მუშაობა. როდესაც მოხდა თქვენი წარდგენა გუბერნიის შენობაში, სადაც კონფესიების წარმომადგენლებს და ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლებს გააცნეს თქვენი თავი, მაშინ ახსენეთ, რომ კონტაქტ გარკვეულ რელიგიურ ჯგუფებთან, თემებთან საუბარი და შეხვედრები. აი ეს პერიოდი რომ გვითხრათ, აი ამ ერთი თვის განმავლობაში რომელ კონფესიებს შეხვდით და რაზე იყო ძირითადად საუბარი? ანუ თუ არის რაღაცა საჭიროებები და გამოწვევები მათ. დიახ, მოგახსენებთ, შევხვდი წინსწრებით. შევხვდი ყველა რელიგიურ მიმდინარეობის წარმომადგენლებს. Ну, ძირითადად, რა თქმა უნდა, ჩვენი შეხვედრები უკაცნობით ხასიათის, მაგრამ თან ერთობა რიგის საკითხების, ასე თქვა, წინ წამოჭრა და შეიძლება ითქვას განხილვის თემად ქცევა. რაც შესაბამისად მიწოდებული იქნა რელიგიის სააგენტოს ხელმძღვანელობისათვის და კმედიტი უკვე შეიძლება ითქვას ნაბიჯები ამ ხრივ გადადგმულიც იყო. შეგვიძლია კონკრეტულად ვახსენოთ ჩვენს რეგიონში რა გამოწვევების წინაშე დგანან კონფესიები? უმცირესობები ან უმრავლესობა? საქმე იმაშია, რომ გამოწვევები და საჭიროებები ყოველთვის თანასდევს განვითარების პროცესს. ღმერთმა არ აკნას, რომ ვინმეს რამისი სურვილი შეუწყდეს. მაშინ დაიწყება სრულიად სტაგნაცია, ხო? როგორც წესი და. ამიტომ ეს განვითარების პროცესი ყოველთვის რაღაც ახალ-ახალ საკითხებს გამოწვევებს. წამოჭრის როგორც თვითონ საზოგადოებაში, ასევე ადგილობრივი ხელისუფლების მიმართ და ჩვენც, ჩვენი სამსახურიც ზუსტად იმიტომაა, რომ კონკრეტულად და უშუალოდ მივიდეს ამ როიტვიან საკითხებამდე, ამ გამოწვევებამდე, ოპერატიულად მოხდეს მათი შესწავლა, უფრო ახლოს დამყარდეს კომუნიკაცია იმ რელიგიურ თემებთან, სადაც ასე თუ ისე ეს გამოწვევა წარმოიქმნება, წარმოიშვება და მოხდეს შემდეგ მისი ამისი ანალიზი, დროული და მიეწოდოს იმდგომს და შემდგომ იმ ღონისძიებების გატარება მოხდეს, რაც შესაბამისად დაექვემდებარება კანონს, ვინაიდან ჩვენ წარმოადგენთ საჯარო სამართლის იურიდიულ პირს, მოქმედებთ მხოლოდ და მხოლოდ კანონის ფარგლებში და ნებისმიერი
გამოწევა უნდა იყოს მხოლოდ სამართლებრივ ჩარჩოებში მოქცეული. ის გამოწევები, რომლებიც ახლა თქვენ ვიცი მეტყვით და ახსენებთ და წინსწრებით იყომ შეხვედრები და საუბრები, არის საკულტო ნაგებობების თემები, რომლებიც ზოგი მოითხოვს რესტავრაციას, ზოგან უკვე დაწყებულია რესტავრაციები, მაგრამ რა თქმა უნდა თვითნებური, აი ზუსტად. დიახ. ამაზე მინდა და მეკითხა. დიახ. ამ კვირაში ერთ-ერთი ესეთი მნიშვნელოვანი თემა, აქტუალური თემა იყო ახალქალაქი და კორხის ამბავი, სადაც მე-19 საუკუნის ძეგლზე მოხდა უნებართო ხელყოფა ადგილობრივი მოსახლეობის მიერ. რამდენადაც ჩვენ ვიცით, კულტურული მემკვიდრეობის აგენტომ პირველი გაფრთხილება გასცა აი ამ კორხის ტაძარზე, რომ უნებართოდ არ მომხდარიყო სამუშაოები, ხოლო მეორეჯერ უკვე მოხდა ერთ-ერთი ადგილობრივის დაჯერმება, რომელიც იყო დამფინანსებელი და ორგანიზატორი, რამდენადაც ჩვენთვის ცნობილია აი ამ ტაძრის რესტავრაციის და იყო სასამართლო, უნდა გამართულიყო სასამართლო, რა თქმა უნდა, გადაიდო, თუმცა იყო ჩანიშნული სასამართლო ამასთან დაკავშირებით. დროული რეაგირება ვახცენეთ, წეღა, რამდენად იყო თქვენთვის ცნობილი აი ეს კორხის ამბავი და თუ გაქვთ ინფორმაცია ახლა რამ მდგომარეობაა სოფელში და ტაძარი რამ მდგომარეობაშია მე-19 საუკუნის? დიახ, ბატონო, მე მაქვს რეგულარული ურთიერთობა პირველ რიგში, როცა პირველად შევიტყვეთ ეს როდის ყოფილი აღნიშნულ ტაძარზე მაისის დასაწყისში, სადაც 8-ში შევიტყვეთ ჩვენ. პირადად ვიყავი, ნახე მდგომარეობა სამხრეთის კედლის გარე მხარე, საძირკველი იყო გათხრილი, გაწმენდის სამუშაოებს, გათხრის სამუშაოებს აწარმოებდნენ, ასევე შიგნით მხარე იყო ალაგებული იატაკის ქვები. დიახ. ანუ სამუშაო პროცესი მიმდინარეობდა. ან თქვენ მიხვედით იქ ინფორმაციის საფუძველზე, იცოდით რომ ასეთი მდგომარეობა დაგხვდებოდა თუ უბრალოდ? არა, ჩვენ გაგვაგებინეს რომ იყო ასეთი მდგომარეობა. მაგრამ საქმე იმაში მდგომარეობს, რომ ჩვენ ექსპედიციების დროს როცა დავდიოდით, სადაც 2008 წელს ჰქონდა ბოლო ექსპედიცია, რომ განმარტოთ მსმენელისთვის და მაყურებლისთვის, ისტორიკოსი ბრძანდები და ექსპედიციებში იყავით ჩართული, ხო? კი, აი რის თქმა მინდა, იცით? 2008 წლამდე სამცხე-ჯავახეთის ისტორიულ და ხუროთმოძღვრულ ძეგლების შემსწავლელი ექსპედიცია მოძრაობდა სამცხე-ჯავახეთში და რეგულარულად ხდებოდა შემოწმება ადგილზე, მონიტორინგი იმ ძეგლებისა, რომლებსაც სავარაუდოდ შეიძლებოდა დამუქრებოდა რაღაც საფრთხე, ან ბუნებრივი, ან ადგილობრივი მცხოვრების მიერ. ძალიან ცუდი ფაქტია, მაგრამ რა ვქნათ, უნდა ითქვას. საქმე იმაში მდგომარეობს, რომ 2008 წლის შემდეგ ჩვენ არავითარი მონაცემები პირადად მე ამ ძეგლის შესახებ არ მქონდა და სულ პირველად 97-18 წლებში ექსპედიციაში ყოფნის დროს დაფიქსირებული ფოტომასალის საფუძველზე მომიხდა მაგალითად შედარება. კორხის ტაძარზეა საუბარი. იმ ფოტომასალასთან შედარებით, რომელიც 2000 უკაცრავად 97-18 წლების ექსპედიციის დროს იყო დაფიქსირებული, გამსკდარი იყო დასავლეთი კედლის ფრონტონი. დიახ. შეიძლება ითქვას საძირკვლამდე. დიახ. ანუ ძალიან მიმატებული იყო, ესე იგი, დაზიანების შეიძლება ითქვას ადგილი. ადგილობრივი მოსახლეობა მოითხოვდა უკვე ამ 97 წელში მოითხოვდა. ამ წლის, არა, ამ წლის 8 მაისს რო უკვე მოსახლეობა მუშაობდა, მოსახლეობა რა მუშები ყავდა დაყვანილი, მოსახლეობა არც მოსულა, იქ 2-3 კაცი მოვიდა. ითხოვდნენ მოხსნას იმ ქვებისა, რომლებიც უკვე დაძრული იყო წყობაზე. მიზეზად დაასახელეს ბავშვების მოძრაობა, ადამიანების მოძრაობა, მოსახლეობის. ანუ საფრთხეს ქმნიდა საფრთხეს, რაღაც ტრამვული შედეგები არ მიიღო მოსახლეობას. გამომდინარე აქედან, ჩვენ რა თქმა უნდა ოპერატიულად მივაწოდეთ ინფორმაცია როგორც რელიგიის სააგენტოს, ასევე ძეგლთა დაცვის მემკვიდრეობის სააგენტოს, კულტურული მემკვიდრეობის სააგენტოს, თუმცა აღმოჩნდა, რომ უკვე კულტურული მემკვიდრეობის სააგენტოს თანამშრომელი ბატონი ლევან ჭავჭავაძე წინადას იყო ჩასული იქ და შესწავლილი ჰქონდა უკვე ეს მდგომარეობა. ესე იგი, შედეგი რა იყო? პირველ რიგში ჩვენ როცა უკვე მივედით იქ გარე მხარე საძირკვლის, სამხრეთ კედლის გარე მხარე, საძირკველი უკვე ჩასხმული იყო.
ახალი ჩასხმული ჰქონდათ. Ну, მიზეზად დაასახელეს ის, რომ მოსალოდნელი ავდრები, წყალი ჩადგება, მძიმე კედელს აღარ დაიკავებს და შეიძლება ისევ გადაწვეს. Ну, კარგი, რაც იყო, იყო, მაგრამ არქეოლოგიური შესწავლა ამ ასე ვთქვათ, არეალის იყო აუცილებელი. შემოგარენის, იმიტომ რომ შემოგარენის მოსწორებული ჰქონდათ ეკლესიის მიმდებარე ტერიტორია. ანუ იერსახე დაკარგა პირვანდელი დაძაბა. პირვანდელი იერსახე ახლა ჩაქცეული იყო, წარმოგიდგენი, ისეც დაკარგული ჰქონდა პირვანდელი იერსახე, მაგრამ რაღაც მაინც იკითხებოდა ასე თუ ისე და დღევანდელი მდგომარეობა მთლად ისეთია, რომ აი ძალი კედელი უკვე მოხსნილია, მართალია ქვები დაუნომრიათ, მოუხსნიათ, მაგრამ არავით არის ასე ვთქვათ, ქმედება მათი არ იქნება მართალი, თუ იქნება კანონსაცემლომდე გატარებული სამუშაოები. თვითონვე აღნიშნეს, რომ პროექტი, რომელიც მათ წარუდგინეს კულტურული მემკვიდრეობის სააგენტოს, იქნა მოწონებული, თუმცა ანუ მათ წარდგენილი ჰქონდათ პროექტი, როგორ უნდა გაეკეთებინათ? კი, თუმცა რაღაც პრობლემა იყო დაკავშირებული ეკონომიკის სააგენტოსთან იმ მიწის, რომელზეც დარეგისტრირებასთან დაკავშირებით, რომელზეც მდებარეობს ეს კორხის ნაეკლესიარი. თქვენი რეაგირება როგორია ამ შემთხვევაში, ბატონო ელვარდ? ანუ რა შეუძლია ამ შემთხვევაში გააკეთოს სააგენტო? ძეგლი რეგისტრაცია არის ეკონომიკის სამინისტროს დაქვემდებარებაშია ტერიტორია, სადაც ეს ძეგლია აშენებული, ხო? ძეგლი არის კულტურული მემკვიდრეობის უძრავი ძეგლის სტატუსი აქვს და ამ შემთხვევაში რას აკეთებს თქვენი სააგენტო? ანუ რასაც რეაგირება? პირველ რიგში ადგილობრივმა ხელისუფლებამ, მე რეგულარული ურთიერთობა მაქვს ჩვენი რეგიონის ყველა მუნიციპალიტეტის მერთან. არა მხოლოდ ინფორმაციის დონეზე. სავარაუდო, ასე ვთქვათ, საქმიანობის შესახებ, სადრა თანამშრომლობას გულისხმობთ? დიახ, სადრა დაიწყეს ან რესტავრაციის მიზნით, ან ეკლესიის მშენებლობის, ან ქვაჯვარის აღმართვის მნიშვნელობა აქვს. იმიტომ რომ ეს პროცესი თუ არ მოექცა წეღანაცვლის სამართლებრივ ჩარჩოებში, ძალიან დიდ წინააღმდეგობამდე მიყვანს თვითონ მოსახლეობასაც და ხელისუფლებასაც. იმიტომ რომ თქვენ წარმოიდგინეთ, ჩვენ ყველა ერთად, ადგილობრივ ხელისუფლებამაც, თვითონ მოსახლეობამაც, რელიგიის აგენტომაც, ეკლესიის მამებმაც, კონკრეტულად იმ რელიგიურ მიმდინარეობებს ეკლესიის მამებზე საუბარი, უნდა ვიმოქმედოთ კოორდინირებულად და შეთანხმებულად, რათა არ მოხდეს რაღაც ისეთი უზუსტობა, რომელსაც მე შეიძლება ხო, რაღაც პერსპექტივაში ცუდი რაღაც მოხდეს. და აქედან გამომდინარე, ვალდებულნი არიან ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები ინფორმაცია მოგვაწოდონ ჩვენ უმალვე მათ ყათრწმუნებულები თემებში. ამ წმუნებულების საფუძველზე შეიძლება ეს ინფორმაცია მოიპოვონ, დაავალონ, მიიღონ ინფორმაცია. შემდგომ ამისა უნდა აღძრან შუამდგომლობა თვითონ ადგილობრივმა ხელისუფლებამ, რომელსაც უკვე მიმართავს ადგილობრივი მოსახლეობა, მოგმართოს რელიგიის სააგენტოს, გააგზავნოს შესაბამისი წერილი რელიგიის სახელმწიფო სააგენტოში და ამავე დროს მიმართვით უნდა შევიდეს ან ეპარქია, ან ორდინარიატი გაჩნდა. ანუ ეს ყველაფერი გააკეთოს, წმუნებულმა უნდა გააკეთოს ეს ყველაფერი. ან თვითმართველობის წარმომადგენელს ინფორმაციას მერიამ და შემდეგ მერიამ თვითმართველობა აკეთებს. მერიამ კი უნდა მიმართოს რელიგიის სააგენტოს. ამავე დროს თვითონ ეპარქია, ან შესაბამისად ორდინარიატი, ან იმ ეკლესიის მოძღვარი, რომელიც რაღაცას აპირებს რა, იქ თავის მრევლის სურვილების შესრულებას, ხო? თვითონ იმათ უნდა აღძრან ეს საქმე და მიმართონ რელიგიის სააგენტოს და მოითხოვონ შუამდგომლობა იგივე ეკონომიკის სამინისტროსთან, იგივე ძეგლთა დაცვის კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტოსთან და ასე შემდეგ. ჩვენი ვალდებულება არის ზუსტად ჩვენი ფუნქცია და მოვალეობა ვიყოთ შუამავალი, ერთგვარი ასე ვთქვათ, ხიდი ადგილობრივ რელიგიურ თემებსა და ადგილობრივ ხელისუფლებას შორის, ასევე რეგიონალურ ხელისუფლებას შორის. მოდერატორი ხართ. დიახ, ასევე რელიგიურ ჩვენი რელიგიის აგენტოს სათაო, ასე ვთქვათ, ხელმძღვანელობასთან, ოფისთან ჩავაყენოთ უშუალო
საქმის კურსში მოიპოვოთ ეს ინფორმაცია, გაუკეთოთ ანალიზი, მივაწოდოთ რეკომენდაციები, რა როგორ გაკეთეთ ეს და ასე შემდეგ. კი ბატონო. Კიდევ ერთი ერთ აძარზე უნდა გითხოთ, ისევ ახალქალაქის მუნიციპალიტეტია და ტურცხში იგივე დროს თითქმის ერთსა და იგივე დროს დაიწყო ტურცხის სომხურ ეკლესიაზე სახურავის რესტავრაცია. კი ბატონო. და ეს ადამიანები ადგილობრივები ამბობენ, რომ არ იცოდნენ, რომ ნებართვა სჭირდებოდათ კულტურული მემკვიდრეობის აგენტოდან, არ იცოდნენ, რომ ეს ძეგლი იყო, ამ ძეგლს ჰქონდა სტატუსი, ფიქრობდნენ, რომ ეს ეკლესია იყო მათი კუთვნილება და შეეძლოთ ამ სახურავის შეცვლა. ანუ როგორ ფიქრობთ, რეალურად გვაქვს თუ არა საქმე ინფორმაციის ნაკლებობასთან და ხდება თუ არა ასეთი შემთხვევები? იმიტომ რომ ძალიან ხშირად არის ხოლმე, რომ სოფელი ფიქრობს, რომ აი ეს ეკლესია, რომელიც ჩვენს ეკლესია ან რომელიმე რელიგიური შენობა, საკულტო ნაგებობა არის მათი საკუთრება და შეუძლიათ ესე უნებართოთ ან რაღაც მოაპირკეთონ ან შეცვალონ ან სახურავი შეუცვალონ და ასე შემდეგ. მოგახსენებთ საქმე რა შემდგომარეობს იცით? მე ძალიანაც რომ მინდოდეს ვერ დავიჯერებ, რომ იქ ვინმე არ იცოდა იმის შესახებ, რომ საჭიროა ნებართვა კულტურული მემკვიდრეობის ცენტრთან სააგენტოდან, ან ნებისმიერ შესაბამისი ასე ვთქვათ ორგანიზაციებიდან რესტავრაციაზე. თუ ეს არ იცოდნენ მათ, ხო იცოდა რწმუნებულმა, ხო იცოდა მერიამ. მერიას დაგზავნილი აქ რელიგიის სააგენტოდან განმეორებით ბოლოს აქვს თებერვალში წერილები მისული. დიახ. გადაგზავნილი რელიგიის. რომელ მერიამ სწორად ახალქალაქის ნებისმიერ ყველას ჩვენთანაც იქაც. ისინი სისტემატურად აგზავნიან ამას? სისტემატურად არა, ყოველ 6 თვეში ერთი, კი, ყოველ 6 თვეში ერთჯერ. ხო შეიძლება რომ მეკაცა თანამშრომელი შეიცვალოს რა მერიაში, თუნდაც ზედამხედველობის სამსახურის ხელმძღვანელი. ამიტომ რეგულარულად იგზავნება ასეთი წერილები და ხდება შეხსენება ადგილობრივ ხელისუფლებაზე, რომ ყველა ნებისმიერი გამოვლინება და ინფორმაცია მიმართვის, ასე ვთქვათ, საშუალებით იქნეს წარდგენილი რელიგიის საკითხთა სახელმწიფო სააგენტოში. რათა შემდეგ კანონზომიერი, ასე ვთქვათ, მსვლელობა მიეცეს ყველა იმ აღმშენებლობა იქნება, რესტავრაცია იქნება, ქვაჯვარის აღმართვა იქნება თუ რაც, ნებისმიერი რელიგიური, ასე ვთქვათ, ღონისძიება თუნდაც რომელსაც ჩაიფიქრებენ, უნდა გვაცნობონ. სასურველიცა ახლა თუ ჩვენ გვინდა 21 საუკუნია და ვიცხოვროთ შეხმატკბილებულად, მშვიდობიანად, მოხდეს ამ საზოგადოების ინტეგრირება, უამრავ ღონისძიებას ამ კუთხით გეგმავს, დაგეგმილიც აქვს და განხორციელებულიც რელიგიის სააგენტოს და შესაბამისად კიდევ გეგმავს. და ჩვენ ყველანი ვართ ჩვენი ქვეყნის შვილები, ამიტომ ვართვალდებული ერთიანი რელიგიური პოლიტიკის საშუალებით ვაკეთოთ საქმე. კი ბატონო, წეღან ვახსენეთ, რომ აი ყველაფერი, რაც თქვათ, ეხება რელიგიას, ასე ვთქვათ, უნდა გაცნობონ თქვენ. ეს ეხება იმას, აი ჯურებს აღმართავთ ხოლმე ხშირად გორებზე, ადგილებზე, სადაც ჩვენ მოგწონს. ასევე, ну იგივე ხაჭკარიც, ხო, ქვაჯვარია იგივე. ეს ყველაფერიც უნდა გეცნობოთ თქვენ, ხო? აუცილებლად. და ეს რწმუნებულის ვალდებულება ადგილობრივი მმართველობასა შეგაკეთებს მმართველობა. ინფორმაციას მერი თვითონ ხო არ ივლის, ვერ მოიპოვებს რა. რწმუნებულებს საფუძველი საკრებულოს თავმჯდომარეები რას აკეთებენ? თემებს ყოფს წარმომადგენელი. აი ზუსტად ამათი საშუალებით უნდა მიიღონ ინფორმაცია და მოხდეს ამ ინფორმაციის შეკრება, გაანალიზება და იცით, აი გუშინ მაგალითად მოხდა ასეთი სოფელ ნინოწმინდაში. შემოვიდა ინფორმაცია უკაცრავად გუშინ წინ. იქ არის სამი ეკლესია, ქალაქ ნინოწმინდაში და სოფელ ნინოწმინდაში. საღამოს, სოფელ საღამოს, საღამოს ტბის ახლობლად, დიახ, ნინოწმინდის მუნიციპალიტეტში. რომ ერთ-ერთი ეკლესიის შუა ეკლესია, რომელიც რესტავრაციაც არ არის ჯერ დასრულებული, ადგილობრივი მოსახლე აწარმოებს კათხრით სამუშოებს სამეურნეო დანიშნულების, სავარაუდოდ პირუტყვისთვის მოსკოვის აშენებას ფიქრობს. შემოვიდა ინფორმაცია, გადავაზუსტეთ, გადავრეკეთ უცებ მერთან,
Kalbatoni Anivardia, diah, tkaro operativul acei saulida, Kushinve, gagzamna tsaromat genelit, restelit tagireka, da, patsnovaro, sakme, șecerebulia, da, eludeba, șezabam, documentațias, am adgidim de bare obis, șezaheb, visia, ra proiectia, kragegmak, da, se șemdic, impirum nebas, vinț. Anu, mă faci, dacă vei boli mușa, oba, mi se spune. Diah, diah, ehla, sakme imași, iar aici aran del kitwazgi pasu heptra. O să merge sau unia, ola perzalien cargaticis, tu ițian is rom, esa tu is, sa cultona geboba aris, cultul meu cu dreobis, sa agentos, metal ureobis cu ești, axe sa bamis mi cutunebuli statusi, is arițian da uigero. Nebarto aris saciro tu ara. Roca, garegnul, ier sahes, uțuli, imat ques rom, ganat sahades rom, icitra, ce în zed gadawad git, ar mogi sunia, zueli sahuravi, zed gadawad git. Vartat la tegrea, ar imers unet. Aha, tot ce se cere bulia, ho să-mi șeau. Ce cere bulia, nații lobri, magram, ahla, sakme imașiero, titon, moțuari, Andrei Ianitski, David Geru ar plăbda informația asta, ar iți-o da, ar iți să giro. Nu da s-o dână, da. Nu da s-o dână, da, e s-o dină, vă da mă gram. Mera tomat zbunia mai înțeră, tu-i ton mreuli upru acti urop, să am dros, da. Că e pătăn. Câte vor să câte sunt așa, vă hotă, ori atât strame, tiți li siu nișit, tolerant obistam raval pe rom nebis institut, ma gagat asti gamu pene sa dați armut că ni li goi sa culto nage bu pe birom lebiți comunistul perioci, mi sa cutre și am oertuat, dar într-un de istoriul mi sa cutre agarda prunebia. Am și nu pe bis națiili, azogher sadao sadao zeglia, azog nu patronia aragas. Arari istoriul mi sa cutre plobelobași. Ai am გამოფენაში შვიდი ძეგლი მოხვდა სამცხე ჯავახეთიდან ჩამოგეთვლით მათ შორის არის კათოლიკური ეკლესიის 3 მუსლიმური თემის 2 სომხური ეკლესიის 1 და იუდეური თემის 1 ამ 60-ალების ნაწილზე პრეტენზიას ორი კონფესია აცხადებს ნაწილზე ერთი კონფესია მაგრამ მის მფლობელობაში არ არის წეღან ვახსენეთ როცა დავიწყეთ გადაცემა ვახსენეთ რომ გუშინ კათოლიკურმა თემა ამაღლების დღესასწაული აღნიშნა და აი სამცხე ჯავახეთში მცხოვრებმა კათოლიკებმა ამაღლების დღესასწაული აღნიშნეს ბუზმარეთში ეს არის თურქეთ საქართველოს სასაზღვრო ზონაში ტაძარი რომელიც სადავო ძეგლია ამ დროისთვის ორი კონფესია აცხადებს რომ ისტორიული მესაკუთრეა თქვენი პოზიცია როგორია აი ამ სადავო ძეგლების და ისტორიული მესაკუთრეებისთვის დაბრუნების პირას დაღიარებ თუ არა რომ ჩვენს რეგიონში არსებობს ძეგლები რომლებიც არის სადავო ორი კონფესია შორის შესაძლებელია სამჯერ ვინ აცხადებს პრეტენზიას კი мама ზურაბ კაკაჩიშვილმა წწანა Am ისე სახებ ინფორმაცია პირველად არა მხოლოდ მანამდეც მუზეუმში მშობის დროსაც მქონდა იმიტომ რომ კათოლიკე თანამშრომლები იქაც აღსდა ძალიან კარგად ვიცი გამომდინარე აქედან იმ კითხვიდან რაც თქვენ დასვითა რა ვინაიდან სადაოდა მაინც მიჩნეული ეს ძეგლები ჩვენი ასე ვთქვათ მიზანი არის საბოლოოდ დამტკიცდეს კი არის სადავო მაგრამ ჯერ ჩარმოვება საჭირო სპეციალისტების არის ჩასატარებელი რიგი კვლევები შემდეგ ამისა მოხდება მიკუთვნება წინააღმდეგ შემთხვევაში რომ იცით რა მდგომარეობა აი არც ერთი მხარე რო არ დაზარალდეს ჯობი არ დაკმაყოფილდეს არც ერთი მხარის მოთხოვნა. აი ასეთი შემთხვევა თუ არ გაირკვა საბოლოოდ. ანუ რა ნაბიჯები შეიძლება გადავტკეთ ბატონო ლვარდი იმისთვის რომ გავარკვიოთ ვინ იყო ისტორიული მესაკუთრე ამისთვის და როგორ შეიძლება ეს აი ეს
დაწყებული გამოწვევები მოვაგვაროთ, ასე ვთქვათ, ხო? მაგალითად, ასეთი ტაძარია, აი ამ სამში ერთ-ერთი არის უდის და ერთ-ერთი არის ვალის. ერთი მხარე ამბობს, რომ უეჭველად დასტურდება მათი ისტორიული მესაკუთრეობა. მეორე მხარე ამბობს, რომ კომუნისტური პერიოდის შემდეგ მათია ეს ტაძარი და არ დათმობენ. ანუ როგორ შეიძლება უმტკივნეულოდ მოგვარდეს ეს პროცესი? პირველ რიგში უნდა გააქტიურდნენ ჩვენი მეცნიერები. ამ კუთხით ხელოვნებათ ცოდნეები. ეს თავად უნდა მოხდეს გააქტიურება მათი თუ სახელმწიფოსგან უნდა იყოს რაღაცა შეთავაზება იმისთვის, რომ მოდი მოვიკვლიოთ რა ხდება აი ამ ტაძრის ირგვლივ თქვათ. იცით რა, აი რელიგიის აგენტოს თითქმის ყველა უნივერსიტეტთან და სამეცნიერო დაწესებულებებთან აქვს მემორანდუმები გაფორმებული. რაკეთდება მემორანდუმის ფარგლებში? შეუძლია სთხოვოს გარდა იმისა, რომ შეიძლება რაღაც გარკვეულ თემებზე ლექციები ჩაატარონ იქ არსებულმა სპეციალისტებმა, პროფესორებმა და ასე შემდეგ, შეიძლება სთხოვონ ამ ადამ ძეგლის შესახებ რაღაც მეცნიერული, ასე ვთქვათ, ვერსია დადონ. არა მხოლოდ ვერსია, დამტკიცებული კონკრეტულად რაღაც ფაქტებზე, რომ იტყვიან დამყარებული მასალები. შემდგომ ამისა მოხდება ალბათ შეჯერება, შეთანხმება. ასე ერთი ხელის მოსმით გადაცემა ერთი კულტურის ძეგლის, ასე ვთქვათ, ნიმუშის სხვაზე რაღაც მართლა გამოწვევს უკავშირდება ყოველთვის და გამომდინარე აქედან მე თუ მკითხავთ, უნდა განსჯა ყოველი ამას დამჯდარი დაღვინებული გონებით და არა ისე, რომ აი მე რაღაც ისეთ სიტუაციაში აღმოჩნდეთ, რომ საკუთარ თავის უხერხულობას ვერ საწაულობთ. გამოცდილება იმის, რას თქვენ ბრძანეთ, რომ უნდა განსჯა ამას და უმჯობესია, რომ არც ერთ მხარეს არ დარჩეს და დარჩეს ნეიტრალური შენობა, გვაქვს მაგალითად მოხეში აი ეს სადავო შენობა, რომელზეც პრეტენზიას აცხადებდნენ როგორც მუსლიმები, ასევე მართლმადიდებლები. დღეს ასე ვთქვათ, ეს არის გაყინული კონფლიქტი, რომელიც არ დასრულებულა, რომელზეც პრეტენზიას კიდევ აცხადებს ორივე მხარე და არ უნდა რომ ერთ-ერთს დარჩეს და რომელიც 2016 წელს ასე შეწყდა და შევიდა აი შენობა მემკვიდრეობის ძეგლთაცვის ნუსხაში, ასე შეიძლება რომ სადავო საკულტო ნაგებობა გახდა. თქვენი აზრით, ეს არის პრობლემის მოგვარება, ანუ ამას ქვია პრობლემის მოგვარება, რახან სადავო საკულტო ნაგებობა ანიშნავს, რომ დასრულდა აქ პრობლემა? ჩვენ თქვით, რომ გამოწვევების წინაშე ყოველთვის ვდგებით. ეს რა თქმა უნდა დასრულებული არ არის. გაქვს მოლოდინი, რომ სადღაც გაიღვიძებს კიდევ კონფლიქტი? გარკვეულ ეტაპზე არის შეჩერებული, მართალია, მაგრამ სხვა კუთხით მოხდება მათი ინტერესების დაკმაყოფილება. შეიძლება შესაბამისად აიგოს იქით მართლმადიდებლებისთვის, იქით მუსლიმებისთვის. თუმცა ეს შენობა ამ რელიგიური კონფესიებისთვის მნიშვნელოვან დანიშნულებას წარმოადგენს. მნიშვნელოვანი დანიშნულება აქვს ამ შენობას, ხომ? აცხადებენ, რომ მნიშვნელოვანი დანიშნულება აქვს. მათი ნაწილი ამბობს, რომ არ უნდა სხვა მეჩეთში ლოცვა, აი აქ უნდა ეს შენობა უნდა რომ მათი იყოს, იმიტომ რომ ისტორიული მესაკუთრეები არიან ისინი. ნაწილი მართლმადიდებლების ნაწილი ეცხადებს, რომ ეს იყო მათი ეკლესია და არ უნდათ, რომ აქ მაგალითად მეჩეთი განთავსდეს, ხო? პრობლემას ხვდებით, გამოწვევას ხვდებით. იგივე, იმიტომ რომ ვერ ვაგვარებთ რეალურად პრობლემას, შენობა ისევ ისეა როგორც იყო, ანუ შიგ ვერაფერს ვაკეთებთ, იმიტომ რომ შესაძლებელია მანაც აგრესია გამოიწვიოს ადამიანებს შორის და მე უფრო დიდი პრობლემა მივიღოთ, რასაც ქვია სამეზობლო დავა, იგივე ადამიანებს შორის ურთიერთობის გაფუჭება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მესმის და ვინაიდან ეს კულტურული მემკვიდრეობის დაცვის აგენტოს ასე ვთქვათ მიცემული აქვს მასზე როიტყვიან ძეგლის სტატუსი, რჩება ამ როიტყვიან მდგომარეობაში, სადავო საკულტო ნუსხაში, მანამ სანამ რაღაც სტატუსი კიდევ არ მიეცემა, ან არ განუახლდება, ან არ გადაეცემა, ყველაფერს უნდა დრო. რამდენი წელი შეიძლება, იმიტომ რომ სანამ მართლა აი თქვენ მერწმუნეთ, რომ უამრავი ძეგლის მიმართ ყველანაირი ინფორმაცია არის შეჩერებული, მიუხედავად იმისა, რომ ექსპედიციები იყო, მიდიოდნენ ადრე, ნახულობდნენ, ასურათებდნენ, გადასცემდნენ, მაგრამ უარეს მდგომარეობაშია ბევრი ძეგლი მერწმუნეთ სამცხე-ჯავახეთში. ანუ გამოსავალს ექსპედიციებს შეხედავთ? თუ არ მოხდა ამ ინფორმაციის, ამ ინფორმაციის
მეცნიერულ დონეზე შესწავლა და შემდგომ გასაჯაროება, იმიტომ რომ იქ ადგილზე არსებული მოსახლეობა ფლობს იმ ინფორმაციას ზუსტად, რა ინფორმაციაც მეცნიერულ ლიტერატურაში არსებობს იმ ძეგლის მიმართ, არ ფლობს. კი ბატონო. ისინი ამბობენ, ჩვენც ვამბობთ, მაგრამ ფაქტები სხვა რამეს მეტყველებენ. ამიტომ აი ზუსტად ნათელი მოიფინოს ამ ყველაფერს ფაქტების გამომზეურებით და ჩვენი სურვილი იქნება, აი მეც მივმართავ შესაბამის, ასე ვთქვათ, უწებებს. სააგენტოებს უფრო აი ჩემი სურვილი იქნება უნივერსიტეტის პროფესორ მეცნიერთანამშრომლებს შევეხმიანო და აი კონკრეტულად რომელიმე ძეგლზე აირჩიონ რომელიღაცა ძეგლი, აი სადაო ძეგლებში ძეგლთან უცხო შემავალი რომელიმე ძეგლი და რაღაც ისტორიული მონახაზი გააკეთონ. რამდენად კომპეტენტურები იქნებიან ბატონო ელვარდ? გაუშვათ ექსპედიცია სტუდენტების მონაწილეობით და მოდი სადაო ძეგლზე გააკეთონ რამე. რამდენად კომპეტენტური იქნებიან ეს სტუდენტები? ან რას დადებენ? სტუდენტებზე არ არის საუბარი. ანუ მეცნიერებმა უნდა იმუშაონ. მეცნიერებმა ამ თემებზე უნდა იმუშაონ, აუცილებელია. სტუდენტების ჩართვა როგორ მოხდება? თუ ახსენეთ რომ მემორანდუმი გაქვთ უნივერსიტეტთან და კარგი იქნება თუ ჩართვებიან ისინი. მემორანდუმი არამხოლოდ ამ კუთხით არის. აი მე ვთქვი, მემორანდუმი არის კვლევების, ასე ვთქვათ, კუთხით კარგი იქნება. და არამხოლოდ ამ კუთხით არის მემორანდუმი არის, მაგალითად რაღაც გარკვეულ თემაზე ამათო უნივერსიტეტმა ლექცია ჩაატაროს. აი თვითონ რელიგიის სააგენტოს თანამშრომლები მივიდნენ და სტუდენტებს ჩაუტანონ ტრენინგი. აი მაგალითად გუშინ წინ ზუგდიდში ტარდებოდა ასეთი ტრენინგი სტუდენტებისათვის, შემეცნებით ხასიათის ტრენინგი, უშუალოდ რელიგიის თავისუფლების, რომელიც თავისუფლება ადამიანთა თავისუფლების ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილია, ხო? კუთხით. მაგრამ ეს სხვა თემაა, მერწმუნეთ. ახლა სტუდენტები ამ ხრივ ნაყოფს ვერ დადებენ, იცით? თქვენ სააგენტოს ფუნქცია მოვალეობებში რამდენად შედის ასეთი შენობების აღწერა, არ ვიცი, ინფორმაციის შეკრება ამ შენობებზე? იმიტომ რომ წეღან ვახსენეთ, რომ ძალიან ბევრი შენობაა, ძალიან ცუდ მდგომარეობაში, საკულტო ნაგებობაზე ვსაუბრობ, მე ცუდ მდგომარეობაში, იგივე მუსლიმური თემის ძალიან ბევრი საკულტო ნაგებობა, მეჩეთები, რომლებიც არიან დაზიანებული. სხვადასხვა სოფელში, სამცხე-ჯავახეთი სხვადასხვა სოფელში. ანუ თქვენს ფუნქცია მოვალეობებში შედის ასეთი შენობებისზე ინფორმაციის ბუძიება, შეკრება, დამუშავება? რა შეიძლება საქმე იცით? აი როცა ადგილობრივ მოსახლეობას, ანუ თემს. დიახ. ძალიან მეაღნიშნე რომ ჩვენი ფუნქცია მოვალეობების ასე ვთქვათ, ძირითადი, დიახ, ძირითადი არსი არის, რომ ჭიდრო კონტაქტი ქონდეს ადგილობრივ თემებთან. გამომდინარე აქედან, თუ ადგილობრივ თემში წამოიჭრეს, ასე ვთქვათ, საკითხი, ჩვენ ვალდებული ვართ იქ ჩავიდეთ და შევისწავლოთ. და არა მხოლოდ იმ ძეგლის მდგომარეობა, იმ ადამიანების გულის ტკივილი შევისწავლოთ. ხომ არ მოხდა მათი შევიწროება რაიმე რელიგიური ნიშნით, ან სამსახურში, ან სასწავლებელში და ასე შემდეგ. კი ბატონო. კიდევ ერთი თემა, გასული წლის მარტში კათოლიკური თემი აცხადებდა, რომ ვალეში ერთ-ერთ ტაძარში მათი რელიგიური რელიქვიები დაიწვა. ეს ფაქტი ჯერ არ გამოუძიები, ანუ დაიწყო გამოძიება, მაგრამ პასუხი არ აქვს ამ ფაქტზე და აი ამ წლის აპრილში იგივე მსგავსი ფაქტი მოხდა ახალქალაქის სოფელ ხულგუმოსა და ბავრასთან ახლოს მდებარე 13 საუკუნის ეკლესიაში, აქაც ასევე დაიწვა რელიგიური რელიქვიები და აქაც ელოდებიან პასუხს იგივე სამართალდამცავი უწყებებიდან. ამ საქმეში როგორ შეიძლება თქვენი დახმარება, არ ვიცი, მოწოდების თვალსაზრისით, რომ მალე მოხდეს მათი გამოძიება, ამ ადამიანების დაკმაყოფილება, არ ვიცი, ფიქრობ რომ ვანდალიზმთან გვაქვს საქმე, თუ უბრალოდ უყურადღებობასთან, როცა იწვება რომელიმე რელიგიური რელიქვიები? მოგახსენებთ, საქმე მდგომარეობს იმაში, რომ აი როცა ხულგუმოს ინციდენტი მოხდა, ზუსტად მაგ დროს ვიყავი მე ნინოწმინდაში, უკაცრავად ახალქალაქში, გაცნობით ხასიათის შეხვედრა მქონდა მართლმადებლური სომხური ეკლესიის მოძღვართან და წინა დღის მომხდარი იყო ამის შესახებ
მოძვარს არაფერი უთქვამს ჩემთვის. იცოდა თქვენი სტატუსის შესახებ? გაცნობით ხასიათისა იყო და რო ვეწვი ახო გავიცანთ ერთმანეთი არა. ეს იყო თუ არ ვწდები 4 აპრილი იქნებოდა, იმიტომ რომ შემთხვევა 3 აპრილს მოხდა. 4 აპრილი. თუ მეორე დღეს იყავით. და როგორც კი ჩამოვედი ახალციხეში. დამირეკეს ჩვენი სააგენტოდან და მითხრეს, რომ ასეთი ინფორმაცია დევს სოციალურ ქსელში და იმ წამსვე გავტრიალდი და ადგილზე დამხვდა ასეთი მდგომარეობა. სოფელ ხულუმოს ცენტრში, სადაც არის კათოლიკური ტაძარი, მისვლისთანავე იქ ხალხი ვერ ნახე. ერთი ორი ადამიანი ადგილობრივი მოსახლე შემხვდა, უკითხე, სად აბა მაჩვენეთ სად მოხდა ეს ინციდენტი თქო და მათ მითხრეს, რომ არა ცენტრში სოფლის, არამედ დაბლა მდინარის პირზე პატარა სალოცავში. ჩავედი ამ სალოცავში. კალენდრები იყო წმინდანების გამოსახულებით დახეული, რამდენიმე ძველი ხატი იყო დამწვარი, სასანთლეები იყო გადაბრუნებული, უკვე მიელაგებინათ, მაგრამ მაინც აღიქმებოდა ის, ასე ვთქვათ, ცუდი ფაქტი, რაც ჩაედინათ იქ, ვინც ჩაედინა იმ ადამიანებს. ახლა საქმე იმაში მდგომარეობს, რომ ამათ არ იცოდნენ, არანაირი ინფორმაცია არ ჰქონდათ, ან არ უნდოდათ კიდევ ცოდნოდნენ, მე არ ვიცი, იმას, ვინც ეს სოციალურ ქსელში გამოაქვეყნა, რა საკულტო ნაგებობაზე იყო საუბარი. აქვს ჩვენთვის მნიშვნელობა ეს პატარა ტაძარი, იქნება თუ სოფლის ცენტრში არსებული ტაძარი? ჩვენ ხო რელიგიური რელიქვიებზე ვსაუბრობთ. არა, მე აი როცა უთხარი ამის შესახებ მართლმადიდებლური ეკლესიის მოწვარს, თუ იცოდით ხო რა, თუ არ შემატყობინეთ, მითხრა არ ვიცოდიო. მე მაშინ ვეწავედი პოლიციის სამართველოში და ვთხოვე აღეძრა სისხლის სამართლის საქმე. სისხლის სამართლის საქმე უკვე აღძრული იყო, მინდა გითხრათ, და მცირე დაზუსტებები იყო საჭირო თვითონ ძეგლის შესახებ. რო ძეგლი არის 13 საუკუნის ქართული საეკლესიო ნაგებობა, დამახასიათებელი ყველა დამახასიათებელი ნიშნით, ასე ვთქვათ, ატრიბუტიკით და ასე შემდეგ, სავარაუდოდ ვინაიდან ადგილობრივ მოსახლეობას იმ ეკლესიის მიმდებარედ ძალიან ახლოს მოწყობილი აქვთ აი პატარა შენობასავით ამოხურული, შენობას ვერ დავარქმევდი, უფრო შესაკრებლად და ახალგაზრდებისთვის რაღაც დროს ატარებლად, სავარაუდოდ იქ ვიღაცა მარაფხიზელ მდგომარეობაში იქ მყოფმა შევიდა და ასეთი რაღაცა ჩაიდინა. თორემ ერწმუნეთ, ჩვენ ყოფილი და ნორმალური ადამიანი იმას ფიქრობთ, რომ ანდალიჩთან გვაქვს საქმე? კი ბატონო, თუმცა ჩვენ გვინდა სამართალდამცავი უწყებებისგან, ხო, პასუხი, დაზუსტებული პასუხი და ვალის ფაქტზეც ველოდებით. უკვე ერთი წელია, თუმცა პასუხი არ ჩანს. რა შეიძლება ამ დროს გავაკეთოთ? მე მაინც ვთვლი, რომ რატომღაც ასე მგონია, რომ ეს არის აი გაუაზრებელი იმ ადამიანების მიერ გაკეთებული, ანუ შეიძლება ითქვას მცირეწლოვნების მიერ გაკეთებული, ვინც რელიგიიდან ძალიან შორს არის. მე კონკრეტულად ვერ ვიტყვი, რომ აი მაგალითად კათოლიკურ მრევლს ეს გაუკეთეს იქ მართლმადიდებელ. ამას არ ვამბობთ, ანუ ან ვიღაცა სამართალდამცავ უწყებებთან როგორ უნდა თანამშრომლობთ, რომ დროულად მოხდეს რეაგირება და როგორ შეიძლება მოუწოდოთ, არ ვიცი თუ სჭირდება ამას მოწოდება. დიახ, ჩვენ გვაქვს რეგულარული კავშირი, აი მე გუშინაც. აბა ეს პასუხი თქვენი სააგენტოსთვისაც აუცილებელია. კი ბატონო, მე გუშინაც შევეხმიანე და ვთხოვე თუ გაიყვა რამე ამის შესახებ. იგივენაირი კონტაქტი მაქვს ადგილობრივ მოსახლეობასთან. იქ უშუალოდ ვინც შეიძლება ითქვას მიდის, ყურადღებას აქცევს, იქ რამდენიმე ხედაურგავთ და იქ მაცხოვრებელ ადამიანებთან თქვენს რო ის ხეები აი შვილები ვითქვენანება ჩვენ და ეს გავაკეთეთ აქ, რო არ დაგვაწვიმოს რაღაც ახურავი გავაკეთეთ აქ პატარა შენობასავით მოვაწყეთ, ჩამოდიან ჩვენი ახალგაზრდები, სანთელსანთებენ, მე საუბრობენ, ვიღაცას გაიცნობენ და ამ შემდეგ. აი ზუსტად ასე მგონია, რომ ასაკობრივი, აი ესეთი ასაკობრივი
ასაკის მქონე ადამიანები შეიძლება აკეთებდნენ ამას სრულიად გაუაზრებლად. კი ბატონო. კარგი ბატონო, ელვარ გეძურება ჩვენი გადაცემის დრო. რამდენიმე კონფესია ვახსენებთ, რომელიც ჩვენს რეგიონშია, ალბათ არსებობენ კიდე სხვა კონფესიებიც, სახარების რწმენის ეკლესია ვიცი პირადად მე, რომელიც ჩვენთან არის. რამდენიმე სიტყვით, რამდენი კონფესია ჩვენთან 2019 წლის მოსახლეობის აღწერის მიხედვით პროტესტანტები ცხოვრობენ, ან თუ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ანუ ვინ ცხოვრობს ჩვენს გვერდით, ხო? ძალიან მცირე ნაწილი პროტესტანტების არიან იეჰოველები, მუსლიმური ასე ვთქვათ თემის წარმომადგენლები არიან შედარებით მეტნი, სომხური როგორც მართლმადიდებლური, ასევე კათოლიკური. სომხური სამოციქულო და კათოლიკური. დიახ, მართლმადიდებლური სამოციქულო, ასე ქვია, ასევე კათოლიკური მიმდინარეობის წარმომადგენლები, ასევე ყავს რა თქმა უნდა მუსლიმები ვახსენეთ. ებრაული თემი ძალიან ჩვენ და სამწუხაროდ მგონი ერთი პიროვნებაა დარჩენილი, რომელიც თუმცა ასე მედგრადი იცავს უძველეს სინაგოგას ჩვენ და როიტყვიან სასიხარულოდ შემორჩა და აი ტურისტებს გაუღებს, აჩვენებს და აკვალიანებს და ასე შემდეგ. ჩვენი ქვეყანა მთლიანად და მითუმეტეს ჩვენი რაბათი მოიხსენება ტოლერანტობის ბრწყინვალე გამოვლინება, სიმბოლოა და უდიდგანვე თანაცხოვრების სხვადასხვა რელიგიური მიმდინარეობების მშვიდობიანი თანაცხოვრების სიმბოლო და მოიხსენებათ ყველას თავისუფლი შეუტანია და შეაქვს ჩვენი ქვეყნის განვითარებაში და მით უმეტეს დომინანტურ რელიგიას თუ ეტყვით მართლმადიდებლურ ქრისტიანულ ქართულს და უსურვებ მთლიანად სამცხე ჯავახეთის მოსახლეობას მთელი ეშხი, მთელი სილამაზე როიტყვიან ამ მრავალფეროვნებაში ამერწმუნეთ და ინტერესიც. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა ბატონო ელვარდ, მადლობა თქვენი პასუხებისთვის, დაგემშვიდობებით ჩვენს მაყურებელს და მსმენელს შევახსენებ, რომ ჩვენი სტუმარი იყო რელიგიის საკითხთა სახელმწიფო სააგენტო სამცხე ჯავახეთის წარმომადგენელი ელვარდ ზაზაძე. ჩვენ გემშვიდობებით მომავალ პარასკევამდე ნახვამდის.